მარიამ ვაშაძე, მოამბე, 12-ზე და 15 საათზე. ნინია კაკაბაძე არჩეულია საზოგადოებრივ მაუწყებლის ბორდის ახალი წევრები ნინია კაკაბაძის დამტკიცების გამო გედევან ფოფხაძე სავარაუდოდ უმრავლესობას დატოვებს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის 2017 წლის ანგარიში რა საკითხებზეა საუბარი დოკუმენტში. ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ საქართველოს ხელისუფლების ახალი სამშვიდობო ინიციატივა და შეფასებები. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს ორი ახალი წევრი ყავს პარლამენტის პლენარულ სხდომაზე სახალხო დამცველის მიერ დასახელებულ იზაბელა ოსიპოვა და ევროპული საქართველოს მიერ წარდგენილი ნინია კაკაბაძე დაამტკიცეს. მართველი გუნდის მიერ სწორედ კაკაბაძის კანდიდატურის მხარდაჭერის გამო დეპუტატი გედევან ფოფხაძე სავარაუდოდ საპარლამენტო უმრავლესობას დატოვებს. შორნა ხვიჩია განავრცობს თემას ახლა პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან. შორნა გისმენთ. გედევან ფოფხაძეს ხელმძღვანელობისთვის ჯერჯერობით ოფიციალური განცხადებით არ მიუმართავს გუნდის დატოვების შესახებ, თუმცა სწორედ იმის გამო, რომ მართველი გუნდის უმრავლესობის ნაწილმა მხარი დაუჭირა ევროპული საქართველოს მიერ წარდგენილ კანდიდატს საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრობის თანამდებობაზე ნინია კაკაბაძე, სწორედ ამიტომ ამბობს, რომ თუ კი ეს იქნება მისი გუნდის პოზიცია, ამ შემთხვევაში ის ამ გადაწყვეტილებას ხელს ვერ მოაწერს და იძულებული ხდება დატოვოს უმრავლესობა. 55-მა დეპუტატმა დაუჭირა ნინია კაკაბაძეს მხარი, მათ შორის ნაწილი არის ბუნებრივია მათ მისი წარმდგენი ოპოზიციის წარმომადგენლები, ნაწილი არის უმრავლესობის რეგისტრაციასთან დაკავშირებით მისი გუნდის წევრები, ასე აფასებენ მის გადაწყვეტილებას, რომ ეს არის ნაჩქარევი და შეცდომა. 55 მიცემული ხმიდან ემყოფებოდა თუ არა 55-ვე ხმის მიმცემი დარბაზში, ეს კიდე გასარკვევია, ამიტომ მე გამოვითხოვე სია და ჩვენ ამას აუცილებლად შევამოწმებთ. თუ ეს ასე დასტურდება, მე შემიძლია პირდაპირ უთხრა საზოგადოებას, რომ მე ნამდვილად არ მინდა იმ გადაწყვეტილების თანამონაწილე ვიყო. თუ ქართული ოცნება თავისი პოლიტიკური ხედვით მიიჩნევს, რომ შეიძლება ნინია კაკაბაძის ადამიანებს დაუჭიროს მხარი, რაც ნიშნავს პირდაპირ მართლმადიდებლობის და პატრიარქის საზიანო საქმის კეთებას, მე ასეთ შემთხვევაში დავტოვებ უმრავლესობასაც, ქართულ ოცნებასაც და ყველა პარტიულ თუ პოლიტიკურ თანამდებობას, რომელიც მეკავებს. გედევან ფოფხაძის ჩვენი თანაგუნდელის ეს გადაწყვეტილება არის ნაჩქარევი, შეცდომა და არასწორი. გადაწყვეტილება იქნა შემდეგნაირად მიღებული მეორე კანდიდატს, რომელიც წარმოადგენდა სახალხო დამცველმა, ჰქონდა საერთო მხარდაჭერა, გუნდში ამას შეთანხმებას მივაღწიეთ, ხოლო ნინია კაკაბაძის მხარდაჭერის, გუნდის ნაწილის მიერ მხარდაჭერის ერთადერთი არგუმენტი იყო, რომ ოპოზიციას მიცემოდა თავისი კვოტის რეალიზების საშუალება. ადამიანები, ვინც მხარი დაუჭირა ნინია კაკაბაძეს, მათ დაადასტურეს პატივისცემა კვოტების მიმართ. ეს არაფერი რევოლუციური არ არის. წინა ხელისუფლების დროსაც ხელისუფლების მაკრიტიკებელი პიროვნებები იყვნენ არჩეული ყოველთვის ბორდში. ჩვენ არა ვართ საქმის კურსში, რა ხდება უმრავლესობაში, მაგრამ ჩვენ ვთვლით, რომ რელიგიური რწმენის გამოყენება, საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის გამოყენება არ არის კარგი საქციელი. უმრავლესობის დეპუტატებმა, რომელთაც მხარი დაუჭირეს ნინია კაკაბაძის კანდიდატურას, ოპოზიციას მისცეს საკუთარი კვოტის რეალიზების საშუალება, თუმცა დიდი ნაწილი ასევე უმრავლესობიდან წინააღმდეგი იყო ნინია კაკაბაძის კანდიდატურის 12 მოწინააღმდეგე დაფიქსირდა დღეს ტაბლოზე, მათ შორის იყო გედევან ფოფხაძე, თუმცა ვიდრე კენჭისყრა გაიმართებოდა, ამ თემასთან დაკავშირებით კამათიც გაიმართა სხდომათა დარბაზში, გედევან ფოფხაძე მოუწოდებდა უმრავლესობის წევრებს არ დაეჭირათ მხარი ნინია კაკაბაძეს
კაკაბაძისთვის, რადგან ის პატრიარქს შეურაცხყოფს. ვერავინ ვერ მომთხოვს დაუჭირო მხარი ადამიანს, რომელიც თავისი ღირებულებებით და ფასეულობებით ჩემთვის მიუღებელია, ჩემთვის ძალიან კარგადაა ცნობილი ქალბატონ ნინიას დამოკიდებულება ქართული მართლმადიდებლური ეკლესიისადმი და უწმიდესისადმი, მისი საჯარო შეურაცხყოფები მათ მიმართ. ჩვენ გვაქვს ჩვენი მორალური ღირებულებები და ამ ღირებულებებს ვერ გადავალთ და ჩვენი ეკლესიის შეურაცხყოფებს ხმას ვერ მივცემთ. ნინია კაკაბაძეს უნდა მიულოცოთ ის, რომ უმრავლესობის წევრებს არ მოსწონთ მისი კანდიდატურა. ეს მხოლოდ კომპლიმენტია იმ ადამიანებისგან, რომლებიც აი აქ სხედან, ამიტომ შემიძლია მიულოცო უბრალოდ. დემოკრატია ნიშნავს განსხვავებული მოსაზრებების პატივისცემას და ეს არის ქართული ტრადიცია. ქართული ტრადიცია არის სხვა ღირებულებებისადმი, სხვა რელიგიისადმი პატივისცემა. ეს არის ჩვენი ისტორია და არა ის ისტორია, როდესაც მხოლოდ ერთნაირი ადამიანები და რაღაცა რა ქვია, კოლექტივისტური ვნებები მოგწონთ თქვენ. ნინია კაკაბაძეს დღეს უკვე მეორედ უყარეს კენჭი დეპუტატებმა, რადგან წინა პლენარულ სხდომაზე უმრავლესობა მისი კანდიდატურა ჩააგდო. დღევანდელ კენჭის ყრაზე დღეს გაიმართა ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრობის მეორე კანდიდატის კენჭის ყრა. ეს გახლავთ იზაბელა ოსიპოვა, რომელმაც მაღალი მხარდაჭერა მიიღო დეპუტატებისგან. 93 მომხრე ყავდა მის წევრობას ბორდში. ის წარმოდგენილი იყო სახალხო დამცველის კვოტით. მადლობ ჩორნა ხვიჩია გვერდებოდა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ საქართველოს ხელისუფლებამ ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით ახალი სამშვიდობო ინიციატივა შეემუშავა, როგორც პრემიერ-მინისტრმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე აღნიშნა, საქართველოს ხელისუფლება შერიგებისა და ჩართულობის პოლიტიკის ფარგლებში დგამს კონკრეტულ ნაბიჯებს, რომელიც მიზნად ისახავს აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონებში მცხოვრები მოსახლეობის ჰუმანიტარული, სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას, გამყოფი ხაზების გასწვრივ, კონტაქტების მიმოსვლის, საერთო ინტერესებზე დაფუძნებული ურთიერთობის წახალისებას. კვირკაშვილის განცხადებით, ეს არის კიდევ ერთი ღია განაცხადი, რომ სამშვიდობო პოლიტიკის კურსი, რომელიც ხელისუფლებამ აიღო, აუცილებლად გაგრძელდება. სამშვიდობო ინიციატივების საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი სამ ძირითად მიმართულებას გულისხმობს. მეორე ეს წინასწარი სამშვიდობო ინიციატივების საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი, რომლის შემუშავებაში მთავრობასთან ერთად ჩართული იყო საპარლამენტო უმრავლესობაც, სამ ძირითად მიმართულებას გულისხმობს. გამყოფი ხაზების გასწვრივ, ვაჭრობის გაფართოება და გამარტივება ახალი შესაძლებლობების შექმნის გზით. ეს არის პირველი. მეორე, ეს გახლავთ ხარისხიანი განათლების მიღების დამატებითი შესაძლებლობების შექმნა და წვდომის გამარტივება განათლების ყველა საფეხურზე. მესამე, ეს გახლავთ ისეთი მექანიზმის შექმნა, რომლითაც მარტივდება წვდომა იმ სიკეთეებსა და სარგებელზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის განვითარების შედეგად მათ შორის ევროინტეგრაციის გზაზე ხელმისაწვდომი გახდა. ეს არის უვიზო მიმოსვლის უფლება, ეს არის თავისუფალი ვაჭრობის უფლება. და რა შეფასებები კეთდება ახალ სამშვიდობო ინიციატივასთან დაკავშირებით, ამას თამარ ციკლაური გვეტყვის, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. თამარ, გისმენთ. დიახ, თავდაპირველად გეტყვით, რომ უფრო ვრცლად თუ კონკრეტულად რას გულისხმობს ის ძირითადი სამი მიმართულება, რომელზეც დღეს მთავრობის სხდომაზე მინისტრთა კაბინეტის წევრებმა იმსჯელეს და რომელიც მინისტრთა კაბინეტმა დაამტკიცა, ეს არის საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი, რომელიც გათვალისწინებული არის სამშვიდობო ინიციატივების ფარგლებში და უფრო ვრცლად ამ მიმართულებებთან დაკავშირებით უკვე მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ ისაუბრა შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა ქეთევან ციხელაშვილმა. მე შეგახსენებთ, რომ ძირითადად ამ საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტში გათვალისწინებული არის სამი მიმართულება, ეს ეხება როგორც გამყოფი ხაზების გასწვრივ, ვაჭრობის გაფართოვებას, ასევე ხარისხიანი განათლების მიწოდებას ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ახალგაზრდებისათვის და ასევე საუბარი არის უვიზო მიმოსვლით სარგებლობის უფლებასთან დაკავშირებითაც. ქეთევან ციხელაშვილმა თქვა, რომ საქართველოს ხელისუფლება დგამს კონკრეტულ და ქმედით ნაბიჯებს იმისათვის, რომ შერიგების პოლიტიკამ კონკრეტული შედეგი გამოიღოს და იყოს უფრო მკაფიო და ღია. გარდა ამისა, ქეთევან ციხელაშვილმა დეტალურად ისაუბრა თითოეულ კომპონენტთან დაკავშირებით, თუ რა აქვს დაგეგმილი კონკრეტულად საქართველოს ხელისუფლებას, რა ნაბიჯებს გადადგამს იმისათვის, რომ ეს ცვლილებები სისრულეში მოვიდეს.
2000 წლის გაუმჯობესებულმა მონაცემებმა კერძოდ ორედონი პოზიტიური აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში წარმოებული თუ წარმოშობილი პროდუქციის და საქონლის წვდომის გამარტივება შიდა ქართულ ბაზარზე, მათ შორის სავაჭრო ქსელებში და ასევე საქართველოს საექსპორტო შესაძლებლობების გამოყენებით საგარეო ბაზრებზე. სხვადასხვა მომსახურებაზე წვდომისთვის ამ ორი რეგიონის მაცხოვრებელთათვის იდენტიფიცირების ახალი ნეიტრალური შესაძლებლობის შექმნა, რაც გულისხმობს პირადი ნომრით რეგისტრაციას და არ არის დაკავშირებული მოქალაქეობის დადგენასთან. ისეთ სერვისებზე უხსნის წვდომას, მაგალითად, როგორიც არის მეწარმე სუბიექტად რეგისტრაცია, გადამხდელად რეგისტრაცია, საგადასახადო შეღავათებით სხვათა შორის. ასევე განიხილება პოტენციურად თავისუფალი ინდუსტრიული ზონის შექმნა, თუმცა ეს არის უფრო ოფცია და მისი ასე ვთქვათ განთავსება და დანიშნულება გამართლებული იქნება იმ შემთხვევაში, როდესაც გაჩნდება მოთხოვნა. მთავრობის მიერ დღეს დამტკიცებულ სამშვიდობო ინიციატივების ფარგლებში მომზადებულ საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით ბუნებრივია შეფასებები და განცხადებები გაკეთა საკანონმდებლო ორგანოშიც, როგორც პრემიერ-მინისტრმა თქვა, ამ საკანონმდებლო ცვლილებების მომზადების პროცესში აქტიურად იყო საპარლამენტო უმრავლესობა და დღეს საპარლამენტო უმრავლესობა ამ ინიციატივებს მნიშვნელოვანსა და აუცილებელს უწოდებს შერიგების პოლიტიკის განხორციელების ფარგლებში, რაც შეეხება საპარლამენტო უმცირესობას, ამ პოლიტიკას და სამშვიდობო ინიციატივებს დადებითად აფასებენ საპარლამენტო უმცირესობაშიც, თუმცა ამბობენ, რომ ამას წინ უძღოდა ცუდი ფონი და ამ ცუდ ფონში საპარლამენტო უმცირესობა გულისხმობს საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ რუსეთის ხელისუფლების მისამართით გაგზავნილ წერილს. ჩართულებისგან მიმართული ინიციატივები თავისთავად არის საინტერესო და პრინციპში მასში არაფერი ნეგატიური არ არის. რა თქმა უნდა, ფონი და კონტექსტი, რომელშიც ეს ყველაფერი ხდება, არის ცუდი და ეს ფონი და კონტექსტი შექმნა სწორედ პრემიერ-მინისტრის იმ გაუაზრებელმა წერილმა, რომელიც რუსეთთან მიმართებაში იქნა აკეთებული, ჩვენ გვახსოვს ეს სტატუნაშვილის მერე, რომელსაც ძალიან დიდი კრიტიკა მოყვა. ყველაფერი, რაც საშუალებას მიცემს საზოგადოებებს დაახლოვდეს, გაძლიერდეს ურთიერთობები, საქართველოს მთელი ტერიტორია იქცეს იმ ადგილად, სადაც აფხაზებს და ოსებს დღეს ვიცხოვრობენ ოკუპირებულ ტერიტორიებზე. საშუალება ექნება გააკეთონ ბიზნესი, ისწავლონ, მიიღონ ყველა სახის მომსახურება, უნდა შეუწყოთ ხელი. მე როგორც უკვე გითხარით, სამშვიდობო ინიციატივის ფარგლებში მომზადებული საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი დღეს მთავრობის ხდომაზე მინისტრთა კაბინეტის წევრებმა უკვე დაამტკიცეს. ახლა ეს საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი გადაეგზავნება უკვე საკანონმდებლო ორგანოს და სწორედ საკანონმდებლო ორგანოში გაგრძელდება ამ საკითხზე მსჯელობა. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა თქვა, რომ ეს საკანონმდებლო პაკეტთან ერთად პაკეტში არის 9 თამდევი კანონი და ამ 9 კანონში შევაცვლილებები. მადლობ თამარ, ეს თამარ ციკლაური იყო. საქართველოს ტერიტორიაზე მოქმედი უცხო ქვეყნების სპეცსამსახურები ცდილობენ ქვეყანაში პოლიტიკური გავლენის ინფრასტრუქტურა გააძლიერონ. ამის შესახებ სუსის 2017 წლის ანგარიშია საუბარი. კონდაზვერვითი ღონისძიებების შედეგად გამოიკვეთა, რომ საზოგადოებრივ აზრზე მოქმედების და დეზინფორმაციის გავრცელებისთვის უცხო ქვეყნების სპეცსამსახურები ექსპერტული სამეცნიერო კვლევითი ცენტრების და სააგენტოების შექმნას ცდილობენ. როგორც ირკვევა, ხდება კონკრეტული თემების დამუშავება და საზოგადოებისთვის საკუთარი ინტერესების შესაბამისად მიწოდება. გურამ ბროგავა გაეცნო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანგარიშს და ამ თემაზე პარლამენტში გაკეთებულ შეფასებებს ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. გურამ გისმენთ. ეგრეთ წოდებული ლობისტური ჯგუფები, პოლიტიკური გაერთიანებები, საზოგადოებრივი ორგანიზაციები, ფონდები და ასე შემდეგ. სწორედ მათი საშუალებით ცდილობენ უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების საზოგადოებაში გავლენის მოპოვებას. ასევე ერთ-ერთი მეთოდია ეკონომიკური და ენერგეტიკული ბერკეტებით მანიპულირება. სუსის ანგარიშს თუ დავეყრდნობით, ნათლად გამოჩნდება, რომ უცხო ქვეყნების სპეცსამსახურები განსაკუთრებულ ძალისხმევას იჩენენ სახელმწიფო საიდუმლოების შემცველი ინფორმაციის მოსაპოვებლად. საინტერესოა ის დასკვნაც, რომ კორუფციაში ჩართული საჯარო მოხელეების შესაძლოა სხვადასხვა დანაშაულებრივი დაჯგუფების ან უცხო ქვეყნების სპეცსამსახურების დაინტერესების ობიექტებს წარმოადგენდნენ. სუსის ყოველწლიური ანგარიშის შეფასებისას ოკუპაციასა და ტერორიზმის საფრთხეების გარდა ოპოზიცია აქცენტს სწორედ კორუფციაზე აკეთებს. სამინისტროებში არის ძალიან მძიმე ვითარება ამ მხრივ. ქართული ოცნების ხელისუფლება უკვე ჩაეფლო კორუფციულ ჭაობში და სუსის თავარი გამოწვევა არის სწორედ ეს, ვინაიდან კორუფცია თუ დაბრუნდა ისე როგორც ეს იყო შევარდნაძის დროს, პრაქტიკულად ჩვენ ჩამოგვეშლება სახელმწიფო ინსტიტუტები და ბოლოს სუსმა რაც თავარია უნდა ჩამოიშოროს პოლიტიკური პოლიციის ფუნქცია. ყველა ხვდებით, მე მგონი რომ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაზე არის დამოკიდებული
როგორც საგარეო პოლიტიკის განვითარება, ასევე ჩვენი ეკონომიკის და ზოგადად ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობის. ამიტომ წარმოდგენილი ანგარიში არის ძალიან საინტერესო. შინაარსობრივად არის საკმაოდ დატვირთული, რაც იმანიშნებს, რომ ეს სახელმწიფო ინსტიტუტი არის საკმაოდ მოძლიერებული და ეს ძალიან კარგი არის. საქართველოს სახელმწიფოსთვის მთავარი საფრთხე კვლავ ოკუპაცია და ოკუპირებულ რეგიონებში რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალების არსებობა. აქცენტი კეთდება ოკუპირებული ტერიტორიების მიზანმიმართულ იზოლაციაზე, უკანონო დაკავებებსა და ქართული მოსახლეობის ეთნიკური ნიშნით დისკრიმინაციაზე. ამ კონტექსტში ბოლო დროის ყველაზე თვალსაჩინო მაგალითია არჩილ ტატუნაშვილის საქმე და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური პირობაზდებს, რომ გამოიყენებს ყველა ბერკეტს, რათა დადგინდეს სიმართლე და საქართველოს მოქალაქის სიცოცხლის ხელყოფასთან დაკავშირებული ყველა პირი წარდგეს მართლმსაჯულების წინაშე. 2017 წლის ანგარიშს, რომელიც საქართველოს პარლამენტშია წარდგენილი საკომიტეტო მოსმენაზე მომავალი კვირისთვის განიხილავენ და სხდომის ძირითადი ნაწილი, რა თქმა უნდა, დახურული იქნება. მადლობთ გურამ როგავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საპარლამენტო უმცირესობა უმრავლესობას 82 ტატუნაშვილის სის მხარდასაჭერად მეგობარი სახელმწიფოებისადმი ერთობლივი წერილის მომზადებას თავაზობს. ერთობლივი წერილის ადრესატები ამერიკის კონგრესი, ევროპარლამენტი, მეგობარი სახელმწიფოების პარლამენტები იქნებიან და მასში იქნება თხოვნა შეუერთდნენ და მხარი დაუჭირონ სანქციებს, რომელსაც 82 ტატუნაშვილის სია ითვალისწინებს. 82 ტატუნაშვილის სიის საკითხს პარლამენტის თავმჯდომარეს გამოეხმაურა. ჩვენ ვთავაზობთ უმრავლესობას, მიუხედავად ძალიან ბევრი განსხვავებისა, რომელიც გვაქვს, მათ შორის განსხვავებისა პრემიერის წერილთან დაკავშირებით, ჟენევის პროცესთან დაკავშირებით და მთელ რიგ სხვა საკითხებში, მიუხედავად ამ განსხვავებებისა, ერთობლივად ვიმუშაოთ ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან, მათ შორის კონკრეტულად მოვამზადოთ ერთობლივი წერილი საპარლამენტო უმცირესობის და უმრავლესობის, რომლის ადრესატიც იქნება შეერთებული შტატების კონგრესი, ევროპარლამენტი, მეგობარი სახელმწიფოების პარლამენტები და რომელიც წერილითაც ამ ყველა ჩვენს პარტნიორს და მეგობარს ვთხოვთ, შემოუერთდნენ სანქციებს და მხარი დაუჭირონ 82 ტატუნაშვილის სიას. და მოკლედ გამოეხმაურა 82 ტატუნაშვილის სიის საკითხს, როგორც მოგეხსენება ჩვენ ერთად შევჯერდით ამ საკითხთან დაკავშირებით, შესაბამისად ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს სია შედგეს სათანადოდ და სათანადოდ იყოს უზრუნველყოფილი შესაბამისი ზომების მიღება. ვადა არის განსაზღვრული და ჩვენ ბუნებრივია მივადევნებთ თვალშესაბამის პროცესს. არის კონკრეტული ნაბიჯები გადასადგმელი პროკურატურის მხრიდან, სხვა უწყებების მხრიდან, რაც საბუთლოდ უნდა დაედოს შემდეგ სიის შედგენას, ეს ყველაფერი იქნება რა თქმა უნდა ჩვენი დაგვირების ქვეშ. მთავრობის ახალი საგადასახადო გეგმები მამუკა ბახტაძემ ინიციატივის დეტალებზე ცოტა ხნის წინ ბრიფინგი გამართა. საუბარია გაერთიანებული საგადასახადო დოკუმენტის შემოღებაზე, ადგილობრივი წარმოების საქონლის რეალიზაციის ხელშეწყობასა და არარეზიდენტების მიერ კომპანიების ონლაინ რეგისტრაციის შემოღებაზე. სანდრო ჯუფალაკიანი განაცობს თემას. პირდაპირ ეთერში სანდრო გისმენთ. თიხი ინიციატივები ეტაპობრივად ამოქმედება, ერთ-ერთი ინოვაციური ცვლილება გულისხმობს უცხოური კომპანიის მიერ საქართველოში ბიზნესის რეგისტრაციას და მართვას ინტერნეტის საშუალებით. ამ ინიციატივის ერთ-ერთი მიზანია საქართველო გახდეს რეგიონის ფინანსური ცენტრი და მოხდეს ქვეყანაში დამატებითი ინვესტიციების მოზიდვა. სხვა ინიციატივები კი გულისხმობს გაერთიანებული საგადასახადო დოკუმენტის შემოღებას, რაც მეწარმეებს გაუმარტივებს საქმიანობას, ასევე იგეგმება საქონლის რეალიზაციის კუთხით მეწარმეების ხელშეწყობა, მაგალითად, რომ სასტუმროს შეეძლოს ადგილობრივი წარმოების პროდუქტის შეძენა, შეღავათების გათვალისწინებით ეს ინიციატივები სავარაუდოდ უკვე წელს ამოქმედდება. რას მივიღებთ ჩვენ ამ რეფორმის შედეგად? ჩვენ მივიღებთ მნიშვნელოვნად გამარტივებულ საგადასახადო ანგარიშგებას, მივიღებთ ბიზნესის მხრიდან შემცირებულ ხარჯებს, რომელიც უკავშირდება საგადასახადო ადმინისტრირებას, პირები, რომლებიც არიან არა მცირე მეწარმეები, არამედ მიკრომეწარმეები, მათაც ექნებათ ორგანიზებულ ბიზნესთან კონტრაქტების გაფორმების საშუალება, ისე რომ ბიზნესმა ეს შემდეგ ხარჯში გაითვალისწინოს. და მესამე, ეს არის ძალიან მასშტაბური რეფორმა, რომლის მიზანია საქართველო გადავაქციოთ ჩვენი რეგიონის ფინანსურ ჰაბად. ამ ინიციატივებზე დღეს დილით ისაუბრა პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილის განცხადებით, ცვლილებების მიზანია მოხდეს დამატებითი ინვესტორების შემოსვლა ქვეყანაში და ბიზნეს კლიმატის შემდგომი გაუმჯობესება. 5.5 პროცენტად 5 საგადასახადო დოკუმენტისა, რომელიც დღეს გება მეწარმის მიერ
იქნება ერთი გაერთიანებული საგადასახადო დოკუმენტი. ამით ჩვენს მეწარმეებს მოეხსნებათ უზარმაზარი ბიუროკრატიული ტვირთი. მაქსიმალურად ვამარტივებთ როგორც საგადასახადო კუთხით, ასევე პროცედურული კუთხით პროდუქციის შესყიდვას ადგილობრივი მეწარმეებისგან, სოფელში მცხოვრები ადამიანებისგან. ინიციატივა საშუალებას მისცემს უცხოელ ინვესტორებს ონლაინ რეჟიმში დაარეგისტრირონ კომპანიები ჩვენს ქვეყანაში, გახსნან ანგარიშები ჩვენს საბანკო სისტემაში, მათ ასევე ონლაინ რეჟიმში შეეძლებათ ჩვენს ქვეყანაში კომპანიის მართვა ფიზიკურად მათი ყოფნის გარეშე. შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ ფინანსთა სამინისტრომ ასევე წარადგინა ინიციატივები, რომელთა მიზანია მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა. მადლობთ სანდრო, ეს სანდრო ჯუფალაკიანი იყო. საქართველოს პრეზიდენტმა სააღდგომოდ 64 მსჯავრდებული შეიწყალა, როგორც შეწყალების კომისიის თავმჯდომარემ განაცხადა, შეწყალებულებიდან 51 დღესვე დატოვებს საპატიმრო დაწესებულებას, ხოლო 23-ს სხვადასხვა ვადით შეუმცირდება სასჯელი. დღევანდელ ბრიფინგზე შეწყალების კომისიის თავმჯდომარეს ნარკოდანაშაულის საქმეში ბრალდებულ ირაკლი ქორიძესთან დაკავშირებით კითხეს. სვიად ქორიძის თქმით, შეწყალების პროცესის მიმართ ბოლო დროინდელი მოვლენები კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ეს არის მიზანმიმართული შეტევა შეწყალების პროცესის და შეწყალების იდეის წინააღმდეგ. ასეთი არგუმენტაცია, რომ ჩვენ ვართ ჯავდებულები არიან, რომ მე მესმის, რომ პოლიტიკური დღის წესრიგი ვიღაცეების ითვალისწინებს იმას, რომ ისინი უნდა დაუპირისპირდნენ პრეზიდენტს და ამ ფორმით აწარმოონ შავი პიარი, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ არ დავამახინჯოთ ფაქტები. ირაკლი ქორიძე 2014 წლის იანვარში შეწყალებული ყოფილი მსჯავრდებული არ იყო გასამართლებული ნარკორეალიზაციას. ბოლო დროინდელი მოვლენები ადასტურებს იმას, რომ ეს არის მიზანმიმართული შეტევა, არა მხოლოდ პრეზიდენტის წინააღმდეგ. ეს არის მიზანმიმართული შეტევა არა მხოლოდ შეწყალების კომისიის იმ შემადგენლობის წინააღმდეგ, რომელიც დღეს მუშაობს, ან რომელიც მუშაობდა თუნდაც 2014 წელს. ეს არის მიზანმიმართული შეტევა შეწყალების პროცესის, შეწყალების იდეის წინააღმდეგ. ბათუმის სპორტში პროტესტი გრძელდება 10-მდე ადამიანი მესამე დღეაში მშილობს სპორტის გაფიცულ თანამშრომლებს საჭირო ჯანდაცვის მინისტრი შეხვდა ხმაურის ფონზე წარიმართა. აქციის მონაწილეები უკმაყოფილებას გამოთქვამენ აჭარის ხელისუფლების მხრიდან ნაკლები ჩართულობის გამო და გუშინ დაწყებული გამოძიების შეწყვეტას ითხოვენ. შინაგან საქმე და სამინისტროს ცნობით ბათუმის სპორტის ადმინისტრაციამ პოლიციას აცნობა, რომ ცალკეულმა თანამშრომლებმა გუშინ გემისთვის გზის გადაკეტვის მიზნით მცირე ზომის ცურავის საშუალებებით გარკვეული ტერიტორია ჩახერგეს, რის გამოც გამოძიება დაიწყო. ამასთან გაფიცული თანამშრომლების მოთხოვნა გენერალური დირექტორის გადადგომასთან დაკავშირებით კვლავ ძალაში რჩება. დღეს კომენტარი გააკეთა აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ და აქციის მონაწილეებს დაშლისკენ მოუწოდა. ჩვენ ყაზახურ მხარესთან არ გვაქვს პრეტენზია, ჩვენ გვაქვს კონკრეტულად ამ დირექტორთან პრობლემა. აქამდე იყვნენ დირექტორები, ჩვენ აღვნიშნეთ არაერთ ტელევიზიაში, რომ ამ დირექტორებთან ჩვენ ნახულობდით საერთო ენას, ისინი მართლაც ერთი ოჯახივით გვისხდებოდნენ და საუბრობდით ჩვენ პრობლემებს გულთან მქონდა, ამ ადამიანმა არანაირი ჩვენი მოთხოვნა გულთან არ მიიტანა. დამსაქმებელსა და დასაქმებულებს შორის მსგავსი საკითხების გადაწყვეტა აუცილებლად უნდა მიმდინარეობდეს დიალოგის რეჟიმში და იმის გამოთქვამ, რომ ეს დიალოგი ძალიან მალე წარმატებით დასრულდება. მე განვახორციელე რამოდენიმე ზარი ქალაქ ასტანაში მქონდა საუბარი კაზუნაიგაზის ხელმძღვანელობასთან და მივიღე უპირობო შეთანხმება და უპირობო გარანტია იმისი, რომ ზოგადად შემცირება, რეორგანიზაცია არ ჩატარდება ბათუმის სპორტში, ეს პროცესები აღარ მიმდინარეობს. ქობულეთში მეზობები გაიფიცნენ მერის შენობასთან შეკრებილი სანდასუფთავების სამსახურის 118 თანამშრომელი კვარტალურ პრემიას ითხოვს. ისინი ამბობენ, რომ პრემია შრომით ხელშეკრულებაშია გათვალისწინებული და თანხის მიღებამდე ქალაქს არ დაასუფთავებენ. აქციის მონაწილეებს ქობულეთის მერი შეხვდა და განუმარტა, რომ 2018 წლის ბიუჯეტში პრემიის თანხა გათვალისწინებული არ არის. მერის განმარტებამ მეზობეთა უკმაყოფილება გამოიწვია, ისინი მუშაობის განახლებას არ აპირებენ. მეზობის ხელფასი 280 ლარია. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციასთან სვანეთში ჰესების მშენებლობის მოწინააღმდეგეთა საპროტესტო აქცია გაიმართა. ადმინისტრაციასთან თბილისში და ახლოს მდებარე რეგიონებში მცხოვრები სვანები შეიკრიბნენ. მათი თქმით, დაუშვებელია სვანეთში ჰესების მშენებლობა, რადგან აქციის მონაწილეები მიიჩნევენ, რომ ეს პროექტები ბუნებას ზიანს მიაყენებს. მათივე თქმით, ეს პრობლემა მხოლოდ სვანეთს არ აწუხებს. ამასთან აქციის მონაწილეები ითხოვენ, რომ შესაბამისმა სამინისტროებმა კიდევ ერთხელ განიხილონ მათ მიერ მოწვეულ სპეციალისტებთან ერთად პროექტები. დღევანდელი აქცია ეს არის უკვე ჩამოსახლებული სვანების მიერ ორგანიზებული, რომლებსაც შეეხო ეთკინა და
შესაბამისად იმ ტკივილმა მოიყვანა. აიკრძალოს ყოველგვარი მავნებლური პროექტი სვანეთის ტერიტორიაზე. უკვე აღარა გვაქვს ჩვენ დობა, არაერთხელ მოგვატყუეს, მოუთხულდით, არავითარ შემთხვევაში ჩვენ ამათ დადებულ პირობებზე არ წამოვეგებით. თბილისის მერიამ ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკთან საგრანტო ხელშეკრულება გააფორმა, რომელიც ევროკავშირის მიერ 500,000 ევროს გამოყოფას ითვალისწინებს. გრანტით საერთაშორისო ტენდერში გამარჯვებული ფრანგული კომპანია სისრა ავტობუსების ქსელის რესტრუქტურიზაციის დეტალურ გეგმას მოამზადებს. სისრა კვლევაზე დაყრდნობით მრავალკომპონენტიან ვადებში გაწერილ პროგრამას შემუშავებს, რომელიც დედაქალაქში საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარების ერთ-ერთი მთავარი დოკუმენტი იქნება. დოკუმენტი ხელშეკრულების გაფორმებიდან 15 თვეში უნდა მომზადეს. პროგრამის შედგენამდე კომპანია ავტობუსების ქსელის რესტრუქტურიზაციაზე იმუშავებს, რომელიც ავტობუსების და მიკროავტობუსების მარშრუტების შესწავლას და ხელახალ დაგეგმას გულისხმობს. გათვალისწინებული იქნება მეტროპოლიტენის მუშაობის სპეციფიკაცია. ის ქაოსი, რაც სამწუხაროდ დღეს არის ქალაქში, ამ პროექტის განხორციელებით ჩვენ ამას შევცვლით და ხელშეუწყობთ უფრო მეტი მგზავრების გადაყვანას და ეს ყველაფერი სწორად იქნება დაგეგმილი ავტობუსო ხაზები, სწორად იქნება დაგეგმილი სამარშრუტო ხაზები. თბილისში კვლევა ჩატარდება და შეფასდება საზოგადოებრივი ტრანსპორტის მუშაობა, თუ სად იწყება და მთავრდება მგზავრთა გადაადგილება. კვლევაზე დაფუძნებით შემუშავდება ახალი და დაიხვეწება არსებული მარშრუტები. საკრებულოს ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 1999 წლის 9 აპრილს დაზარალებულებისთვის დედაქალაქის ბიუჯეტიდან შეღავათების და ფულადი დახმარების დაწესებას ითხოვს. როგორც ფრაქციის წევრმა ლილე პარტელიანმა დღეს საკრებულოში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, მათმა ფრაქციამ იმუშავა 9 აპრილს დაზარალებულებთან და მათ ოჯახებთან და მათი პრობლემები შეისწავლა. ოპოზიციის წარმომადგენლის თქმით, ამისთვის თბილისის ბიუჯეტიდან დაახლოებით 1,5 მილიონ ლარის გამოყოფა იქნება საჭირო. მიმართავთ შეიმუშაოს სპეციალური პროგრამები 9 აპრილის დაზარალებულებისთვის, რაც უზრუნველყოფს მათ პირველი ჯანმრთელობის დაცვას, ეს თავის მხრივ მოიცავს მკურნალობას და მედიკამენტოზურ მკურნალობას და ასევე გამოკვლევებს, ყოველთვიურ სოციალურ დახმარებას თვეში 100 ლარის ოდენობით და ასევე უფასო მგზავრობას მუნიციპალური ტრანსპორტით. ახლაშენებულ ბინებზე ფასის საშუალოდ 7%-ით, ხოლო ძველ პროექტებზე 1%-ით შემცირდა. ამის შესახებ უძრავი ქონების ბაზის 2017 წლის კვლევის შედეგებშია ნათქვამი, რომელიც სააგენტო აწარმოების საქართველოში დაკვეთით ჩატარდა. ამასთან კვლევის შედეგების მიხედვით თბილისში კომერციულად აქტიურ ქუჩებზე პეკინისა და აღმაშენებლის გამზირზე შესაბამისად 5% და 10%-ით ფასების შემცირება შეინიშნება, ხოლო რუსთაველზე 10%-იანი ზრდა ფიქსირდება. კვლევა Colliers International-მა საქართველოს სამ ქალაქში თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში ჩაატარა და სასტუმრო, საცალო, საოფისე, ცხოვრებელი, ინდუსტრიული და გასართობი უძრავი ქონების სექტორების მიმოხილვას მოიცავს. თბილისის მე-100 საჯარო სკოლის მოსწავლეები სექტემბრიდან ახალ შენობაში გააგრძელებენ სწავლას. ამ ეტაპზე სამშენებლო სამუშაოების ძირითადი ნაწილი დასრულებულია, მიმდინარეობს შიდა და გარე მოსაპირკეთებელი სამუშაოები, პროცესს განათლების და მეცნიერების მინისტრი მიხეილ ჩხენკელი გაეცნო. თბილისის მე-100 საჯარო სკოლა ერთ-ერთი უძველესი სკოლაა საქართველოში, იგი 1895 წლიდან ფუნქციონირებს. ეს არის ისტორიული სკოლა და ძალიან მიხარია, რომ მომავალ სასწავლო წელს, სექტემბერში მოსწავლეები შეხვდებიან ახალ გარემონტებულ, ახალ აშენებულ კორპუსში, რომელიც იქნება თანამედროვე მსოფლიო სტანდარტების შესაბამისი. ძალიან მნიშვნელოვანია ამ სკოლის აშენება და სულ მოუთმენლად ველოდებით, როდის აშენდება და ახალ სასწავლო წელს დავიწყებთ აუცილებლად ახალი სკოლის შენობაში. გერმანიის ქალაქ დრეზდენში საქართველოს 15 მოქალაქის დასაკავებლად სპეცოპერაცია ჩატარდა, რომლის დროსაც 7 სამართალდამცველი დაშავდა. გერმანული მედიის ცნობით, პოლიცია აღნიშნული 15 პირით მას შემდეგ დაინტერესდა, რაც მიიღეს შეტყობინება, რომ დრეზდენში ტრამვაის ერთ-ერთ გაჩერებაზე ისინი მგზავრებს უხეშად ექსაუდნენ და 63 წლის მამაკაცს სცემეს. შემთხვევის ადგილთან მისულმა პოლიციამ მათგან ვინაობის დამადასტურებელი საბუთები მოითხოვა, რასაც წინააღმდეგობა მოყვა. ვითარება იმდენ დაიძაბა, რომ სამართალდამცავებმა წრომსადენი აირი გამოიყენეს. სპეცოპერაციის შედეგად 8 ქართველი დააკავეს. დანარჩენების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება.
თურქეთი S-400 ტიპის საზენიტო სარაკეტო სისტემებს რუსეთისგან 2019 წლის ივლისში მიიღებს. მანამდე რუსული საზენიტო სარაკეტო კომპლექსების მიწოდება თურქეთისთვის 2020 წლის პირველ კვარტალში იგეგმებოდა. თუმცა ანკარაში რუსეთის და თურქეთის პრეზიდენტები C-400 ტიპის საზენიტო სარაკეტო სისტემების მიწოდებაზე დაჩქარებაზე შეთანხმდნენ. გარდა ამისა, პუტინმა და ერდოღანმა თურქეთში პირველი ატომური ელექტროსადგურის მშენებლობას ჩაუყარეს საფუძველზე. ამასთან, როგორც პუტინმა აღნიშნა, თურქეთის პრეზიდენტთან შეხვედრაზე საუბარი შეეხო დიდ ბრიტანეთში მოწამლული სერგეი სკრიპალის საკითხს. დღეს თურქეთში ერდოღანს და პუტინს ირანის პრეზიდენტი შეუერთდება. პრეზიდენტები სამხრივ სამიტში მიიღებენ მონაწილეობას. კულტურის და სპორტის სამინისტროში 3-3-ზე კალათბურთის ფედერაციის პრეზენტაცია გაიმართა. ახლა დაფუძნებული ფედერაცია ორგანიზებას გაუწევს 3-3-ზე საკალათბურთო აქტივობას საქართველოში და მჭიდროდ ითანამშრომლებს კალათბურთის ფედერაციასთან, ოლიმპიურ კომიტეტთან და კულტურის და სპორტის სამინისტროსთან. 3-3-ზე კალათბურთი საერთაშორისო ოლიმპიურმა კომიტეტმა 2017 წელს ოლიმპიურ ცალკე დისციპლინად აღიარა და 2020 წელს ტოკიოს ზაფხულის თამაშების პროგრამაში შეიტანა. რუსთავის თეატრი დრამატურგებისთვის კონკურსს აცხადებს. მონაწილეობის სურვილებამ და წარადგინონ პიესა, რომელიც ქართული ეროვნული გმირის ჟიული შარტავას სოხუმში გატარებულ უკანასკნელ დღეებს ასახავს. საუკეთესო პიესას კომპეტენტური ჟიური გამოავლენს, რომელშიც ცნობილი დრამატურგები და რეჟისორები შევლენ. საუკეთესო პიესის ავტორი ფულადი პრემიით დაჯილდოვდება და მისი პიესა რუსთავის თეატრის სცენაზე დაიდგმება. მასში რუსთავის დასის მსახიობები მიიღებენ მონაწილეობას. საფუძველს აძლევები სოხუმში გამოვაცხადოთ დრამატურგთათვის პიესის ესე ვთქვათ, კონკურსი, რომელი კონკურსით საშუალებას მოგცემს რუსთავის თეატრში საქართველოს ეროვნული გმირის ჟიული შარტავას მიძღვნილი სცენა პიესა დაიწეროს და რუსთავის მსახიობებმა, მსახიობების გუნდმა დადგან ეს სპექტაკლი და მივესალმებით ამ ინიციატივას. თავარი არ არის აუცილებელი, რომ პიესა იყოს დიდი მოცულობის. საკმარისია საათი და 15 წუთი მიმდინარეობდეს სპექტაკლი, ვინაიდან ბუნებრივია, რომ დრამატული იქნება და არც ერთ შემთხვევაში კომიკური არ იქნება ეს ნაწარმოები, თუმცა პატარა შტრიხები შეიძლება იყოს ასეთიც. მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლე პირველ მუსიკალურ ფესტივალს იწყებს. ფესტივალის მიზანია ახალგაზრდებში ახალი ქართული სასიმღერო მუსიკალური სიმღერების შექმნა და თანამედროვე ქართული სიმღერის პოპულარიზაციისთვის ხელშეწყობა. ფესტივალში მონაწილეობის მიღება შეუძლია ნებისმიერი ასაკის სიმღერის ავტორს. მონაწილემ უნდა წარმოადგინოს ახალგაზრდულ და საბავშვო თემატიკაზე შექმნილი სასიმღერო ნაწარმოები. ფესტივალში მონაწილე ავტორების მიერ წარმოდგენილ ახალ სიმღერებს შეასრულებენ ეროვნული სასახლის მუსიკალური მიმართულების სხვადასხვა სოლისტები, ჯგუფები და მუსიკალური ანსამბლები. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე გემშვიდობებით ნახვამდის. ახალი კვირა იწყება.